მე სულს რას ვუპირებთ? არაფერს. გასაგებია. მაშინ ასე გკითხავ. მე სუთი რას გვიპირებს? მე სუთი ალპასლანს მოკლავს. ილიასის განადგურება შეეცდება. ჩვენ კი საშუალებას მოგცემს სიცოცხლე გავაგრძელოთ. იმ კაცმა პირიქით თქვა. ყველა შენნაირი პირდაპირი არ არის, ჰიზირ. კარგი. მაშინ პირდაპირ გკითხავ. ჩვენ როგორ მოვიქცეთ? პირდაპირ მიპასუხე, ჰიზირ. რომელს აირჩევ? ვერ მივხვდი. ილიას თუ ალპასლანს? მკვდარი რომ ვიყო, ალპასლანს ავირჩევდი. მაგრამ სანამ ცოცხალი ვარ, მირჩევნია ილიასი ავირჩიო. რატომ? ალპასლანის საქციელის განსაზღვრა შეუძლებელია. ჩემი სიკვდილის შემდეგ რაც უნდა ის გააკეთოს. სანამ ცოცხალი ვარ, ილიასი როგორც არ უნდა მოიქცეს, შეცდომაც რომ დაუშვას, ისეც არაფერს გააკეთებს, რაც არ მეცოდინება. ესე იგი ილიას ირჩევ. შენ? სწორად ფიქრობ. ალპასლანთან ერთად გაძლიერდები, მაგრამ ილიასთან არ დამარცხდები. Ben İlyas Çakırbeyli. Zaafı olan herkes ölür. Benim adım Alparslan Çakırbeyli. Bir aslan kükrediği zaman kaplan bile susar.